ბუინოს შეფასებისას სამი ძირითადი კრიტერიუმით ვაფასებთ. ეს არის ვიზუალური, ყნოსვითი და გემო შეფასება. ძალიან მნიშვნელოვანია ვიზუალური. ეს არის ფერი, სიკრიალე, გამჭვირვალობა, ასევე ცრემლის ინტენსივობა და ასე შემდეგ. ფერები სხვადასხვა აქვს ღვინოს, ვიცით, მაგალითად კლასიკური ღვინო, რომლის მაგალითიც აქვს, კლასიკური ტექნოლოგიით დაყენებული ევროპული ღვინოს რომ ეძახიან, აქვს ძირითადად ჩალისფერი, ღია ჩალისფერი, მუქი ჩალისფერი, თუმცა ანარეკლი შეიძლება ჰქონდეს მწვანე ან ოქროსფერი ინტენსიური და ასე შემდეგ. წითელი ღვინის ფერები ძირითადად ეს არის ალუბლისფერი, ლალისფერი, ბროწეულისფერი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აქაც გამჭვირვალობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ელფერ შეიძლება მოიასამნისფერო, მოლურჯოერთფერი ჰქონდეს, რა თქმა უნდა, თუ ეს არის ახალგაზრდა ღვინო. ასევე ცრემლის ინტენსივობა. კახურ ღვინოსაც მინდა შევეხო, ქვევრის ღვინოს, ტრადიციული ტექნოლოგიით დაყენებულ ღვინოს, რადგანაც აქ ღვინოს აქვს დამახასიათებელი ქარვისფერი, მუქი ან ღია ქარვისფერი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კახური ტიპით დაყენებული ღვინოსთვის. ვიზუალური შეფასების შემდეგ ხდება ყნოსვითი შეფასება. პირველ რიგში ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ჭიქას არ ვატრიალებთ, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვიცით, რომ არომატები აქროლადი უნდა იყოს და სწორედ ამიტომ ვახდენთ ჩვენ მის იდენტიფიცირებას. პირველ ვნახულობ სწორედ იმ არომატებს, რომელიც უფრო თავისუფალი ფორმით არის, პირველადი არომატები, რომლებიც ყურძნის ჯიშიდან გადმოვიდა, შემდეგ ვატრიალებ ჭიქას. ხედავთ, რომ ძაბრისებრ ფორმას იღებს თვითონ სითხე და ვეხმარებით არომატებს, რომ უფრო მეტად წარმოაჩინონ თავიანთი თავი და შევძლოთ მათი დახასიათება. შემდეგ რაც შეგვიძლია, ჩამოვთვალოთ, ეს არის წიფე კენკრა წითელი, ასევე მაყვალით შეინიშნება, კარგად დამწიფებული მაყვალი. საკმაოდ მდგრადია არომატები, ჩვენი საუბრისას ეს არომატები უფრო და უფრო ვითარდება. და მნიშვნელოვანია არის, რომ რაღაცა გარკვეული პერიოდის, აი დაგემოვნების პროცესში შენარჩუნდეს და უფრო მეტად განვითარდეს. რაც შეეხება თეთრ ღვინოებში, დამახასიათებელი იმის და მიხედვით, რა ჯიშია, რა ნიადაგზე არის ეს ვაზი თვითონ, ტერუარს რომ ეძახიან, აგროკლიმატური პირობები, ადამიანების წესჩვეულება, როგორ ვაყენებთ ამა თუ იმ ღვინოს. თეთრი ღვინო, კონკრეტულად ეს ღვინო ხასიათდება ეგზოტიკური ხილის ტონებით. აქაც საკმაოდ მდგრადია არომატები, საკმაოდ ინტენსიური. და შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ ხანგრძლივიც. ვიზუალური და ყნოსვითი შეფასების შემდეგ უკვე ვახდენთ დაგემოვნებას, ანუ გემო შეფასებას, რაც საბოლოოდ ძალიან მნიშვნელოვანია ღვინის დაგემოვნებისას, არა მარტო ღვინის კერძის დაგემოვნებისასაც. და ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ ის არომატები, რომელიც ახასიათებს ღვინოს, შეძლოს მისი სათანადო შეფასება. მაგალითად, ეს არის ინტენსიური არომატები, არომატები თვითონ, სხვადასხვა არომატები, იგივე კლასიკურ ღვინოს, ჯიშის მიხედვით, ადგილის მიხედვით შეიძლება ჰქონდეს ეგზოტიკური ხილის, ან ყვითელი ხილის არომატები, ნაზი, ყვავილების და ასე შემდეგ. წითელ ღვინოს ახასიათებს უფრო კენკრის, იგივე წითელი კენკრის, შავი კენკრის, შეიძლება იყოს მუხის კასრის გავლენაც და უშუალოდ ცანელებლები, შოკოლადი, ვანილი და ასე შემდეგ. პირველი, ეს არის საკმაოდ ინტენსიური, ინტენსიური არომატები აქვს, ძირითადად უფრო ვაშლის და მსუბუქად ეგზოტიკური, ბოლოში მაინც ტოვებს ცოტა ლიმონის და ლაიმის არომატებს. ჟავიანობა აუცილებლად უნდა შეფასდეს ღვინის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს თეთრ ღვინოში ხალისიანი, ცივი, ცინცხალი ტონები ქმნის უფრო მეტად, ანუ არომატებს ეხმარება იმისაც, რომ უფრო ცინცხალი წარმოჩნდნენ ისინი. შემდეგ დაგემოვნების შემდეგ რამდენად ხანგრძლივი იყო ესა თუ ის არომატი, გემოები რამდენად ხანგრძლივი იყო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დაბალანსებული არის თუ არა ღვინო, განსაკუთრებით ნახევრად ყრუ ღვინოზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ შაქრისა და მჟავიანობის კარგი ბალანსია სასურველი. და წითელ ღვინოებს რაც შეეხება ტანინის, ვიცით, რომ ტანინიანი, მით უმეტეს საფერავი ტანინიანი ძლიერი ღვინო არის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს ხავერდოვანი და ზომიერი. და ასევე უკვე დაგემოვნების შემდეგ ჰარმონიულობა რამდენად არის ყნოსვისა და გემოსი მთლიანად, ანუ ღვინის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღვინოს ჰქონდეს ხასიათი და ჩვენ შევძლოთ მისი სათანადო დაგემოვნება.